Epidemiologi ori vitareba, ახალგორში საინფორმაციო გამოშვებას ჩვენ ახლა აღნიშნული თემით გავაგრძელებთ. ჩვენ კი გადაცემაში სტუმრად გვერდდება ახალგორის გამგებელი ნუგზარ თინიკაშვილი, ის უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, პირველ რიგში მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოიმატა ყველგან ინფიცირების შემთხვევა და საინტერესოა ახალგორში რა ხდება ამ ხრივ პანდემიის პირობებში, რა გამოწვევების წინა შედგას ადგილობრივი მოსახლეობა და რა ვითარება ამ ხრივ. მოგესალმებით, მივესალმებით ქვენ მაყურებელს. ისევე როგორც ევროპლიოში საქართველოში არც ახალგორში არის სახარბიელოება COVID-დან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანია დაავადებული, მაგრამ საბედნიეროდ არ არის სერიოზული გართულებები და საკმაოდ მსუბუქად გადააქვთ დაავადებულ ადამიანებს ეს ინფექცია. თუმცა აქვს მეორე მხარე, რაღაც ცელა და სამწუხაროა ის, რომ ოკუპირებულ ახალგორში პრაქტიკულად აცრა ვაქცინაცია არავის არ გაუკეთებია. თვითონ პანდემიის მართვა როგორ ხდება? რამდენად მზადაა ჰოსპიტალური სექტორი ამისათვის? რამდენად უმკლავდება შემთხვევებს? პირდაპირ რომ იქ არავითარი მართვა COVID-ის არ ხდება. ადამიანები ოჯახებში არიან და ჩვეულებრივად ოჯახებში ხდება დატანა ბუნებრივად. იქ ძალიან არასახარბიელო მდგომარეობა ჯანდაცვის მიმართულებით და ამ მხრივ ძალიან კარგია, რომ რთულად არ მიმდინარეობს, თორე შეიძლება უფრო უარეს შედეგები ყოფილიყო. თქვენ ვაქცინაციაზე ახსენეთ და რატომ დგას ვაქცინაციაზე ხელმისაწვდომობის პრობლემა, რა აფერხებს პროცესს? იქ სულ ერთი აფთიაქია, ერთიდან შემოდის პრეპარატები, მოიხსენებათ უკვე 2 წელზე მეტია ახალგორის მიმართულებით გადაადგილება აკრძალული აქვს მოქალაქეებს, თუ არ ჩავთვლით განსაკუთრებული საჭიროება სამედიცინო დახმარების, მძიმე ავადმყოფებს უშვებენ ხოლმე. დანარჩენ შემთხვევაში მოსახლეობა ვერ გადაადგილდება და შესაბამისად ვერ ხდება აქედან პრეპარატების შეტანა. იქ შემოსულია მხოლოდ რუსული წარმოების სამლები ერთ მხოლოდ ერთადერთ აფთიაქში, რომელიც ფუნქციონირებს დაბა ახალგორში. თუმცა საჭირო სამედიცინო მომსახურების მიღების კუთხით, ჩვენს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიაზე გადმოსვლის საკითხი რა მდგომარეობაში ახლა, რა ხდება ამ კუთხით? უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ვისაც სამედიცინო დახმარება ესაჭიროება, ეს ადამიანები აკითხავენ ახალგორის საავადმყოფოს. იქ ექიმები აძლევენ ცნობას, რომ ამ ადამიანს ესაჭიროება დამატებითი კვლევები და გამარტივებულად ეს ადამიანები გადმოდიან ახალგორის ეგრეთ წოდებული გამშვები პუნქტიდან და იღებენ შესაბამის სამედიცინო მოხმარებას თბილისის სხვადასხვა დაწესებულებებში, რომლებსაც გამოკვლევების თანხას ამ დაფინანსებას ახალგორის მუნიციპალიტეტი ჩვენი სოციალური პროგრამით უწევ და მეორე სურვილი შემთხვევაში ეს ადამიანები ბრუნდებიან ისე უკან ოკუპირებულ ტერიტორიაზე თავიანთ სახლებში. ანუ ბოლო ერთი წლის განმავლობაში აშკარად არის გამარტივებული ამ მიმართულებით ვითარება და წინა წლებში ჩვენ გვახსოვს წითელი ჯვრის ჩართულობა იყო ხოლმე აუცილებელი და საჭირო, სხვა შემთხვევებში არატარებდნენ და ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი ძიმე ფაქტი, როდესაც ბევრი ადამიანი სამედიცინო დახმარების მიუღებლობის გამო გარდაიცვალა იქ ადგილზე. ადი ახ, რთული ეპიდემიოლოგიური ვითარების პირობებში თუ მოქმედებს ოკუპირებულ ახალგორში რაიმე რეგულაციების შემზღუდა ვიღონ ისევე, მაგალითად სასწავლო დაწესებულებებში რა მდგომარეობა? აქ ვიცით, რომ არის წერტილოვანი შეზღუდვები, იკეტება პერიოდულად სკოლები COVID-ის შემთხვევების გამოვლენის პირობებში და ოკუპირებულ აფხაზეთში თუ იღებენ შესაბამის ზომებს ახალგორში უბრალოდ? მე ნამდვილად ვერ გეტყვით იმის შესახებ, იქ რა კანონები მოქმედებს, რა რეგულაციები არსებობს, მაგრამ რაც მე ისე ზედაპირულად გამაჩნია არაოფიციალური ინფორმაციები, ჩვეულებრივ თვითდინებაზეა მიშვებული იქ COVID-ის დაავადება და აი ეს ვითარება. დაუბრუნდეთ ჩვენს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიას, მინდა გკითხოთ რა პირობებში ცხოვრობს აქ ადგილობრივი მოსახლეობა, თუნდაც დევნილთა დასახლებაში მცხოვრები ადამიანები წერომის დასახლებას გულისხმობ, რა პროგრამებით სარგებლობენ ისინი, თუნდაც ისევ თუ გრძელდება ის სოციალური პაკეტების მიღება, რაც აქამდე ხორციელდებოდა და რა არის ის პროგრამები, რითაც ისინი სარგებლობენ? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სოციალური პაკეტი, ეს არის 300 ლარამდე თითოეულ ადამიანს გამოკვლევებისთვის, 500 ლარამდე ფუნდალოვანი ოპერაცია, მთლიანობაში ჯამურად 800 ლარი, მაგრამ ონკოპაციენტებისთვის გვაქვს 1000 ლარამდე დახმარება.
აქ რა თქმა უნდა მართვადია COVID ინფექცია, ჩვენ გვაქვს აქ აცრის პუნქტები. კარგია რომ სახელმწიფო მოახერხა გასული წლის დასაწყისში ყველა სახის ვაქცინის შემოტანა, ბუნებრივია დევრილ მოსახლეობას როგორც წეროვანში, ისე წილკასა და ფრეზეთში აქვს შესაძლებლობა გაიკეთონ სურვილის მიხედვით აცრა ვაქცინაცია. ასევე არის ცხეთაში გახსნილი COVID ცენტრი და სურვილის შემთხვევაში ჩვენ ვახერხებთ ადამიანების ტრანსპორტირებას მცხეთაში. შესაბამისად მეტნაკლებად აკონტროლირებადია სიტუაცია, თუმცა აი ამ პერიოდისთვის ბოლო ორი სამი კვირის განმავლობაში საკმაოდ არის გახშირებული დაავადების ფაქტები, მაგრამ რაიმე სერიოზული გართულება არავის არ ქონია და მეტნაკლებად მარტივად ხდება ამ ადამიანების გამოჯამრთელება და ძირითადად სახლში ოჯახის პირობებში მკურნალობენ ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და რეკომენდაციებით. ადარაც შეეხება სხვა საჭიროებებს, რა რჩება ამ ეტაპზე ახალგორელი ადამიანებისათვის გამოწვევად, რაზეც სამომავლოდ საჭიროა რომ იზრუნონ შესაბამისმა ორგანოებმა? რა მოთხოვნები აქვთ და რა გამოწვევის წინაშე დგანან, რა საჭიროებები გააჩნიათ მათ? ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს ახალგორის მიმართულებით გაიხსნას მიმოსვლა როგორც იყო და იქ ყველას აქვს სახლი, მოგეხსენებათ იქ საომარი ვითარება არ ყოფილა და ყველა სახლი ადგილზეა, სანამ შესვლა გამოსვლა იყო ეს ადამიანები ძირითადი ნაწილი შედიოდნენ, იქ მოსავალი მოყავდათ და ასე შემდეგ თავიანთ მეურნეობას აწარმოებდნენ. დღეს ამ შესაძლებლობას მოკლებულები არიან და აქ 400 კვადრატულ ნაკვეთებში, რომელიც თავის დროზე მიიღეს, პრაქტიკულად შეუძლებელია რაიმე მოსავალი მოიყვანო, რომელიც ოჯახს წლის განმავლობაში დააკმაყოფილებს. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ამჟამად და ზოგადად რა თქმა უნდა საერთოდ დაბრუნება და დეოკუპაცია. დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისათვის. მე წარმატებას გისურვებთ, მაყურებელს კი მინდა შევახსენო, რომ საინფორმაციო გამოშვებაში ახლა ახალგორის გამგებელთან ნუგზარ თინიკაშვილთან ერთად ვსაუბრობდით.